ციელებს პოლიციის თანამშრომლებს პროფესიულ დღეს და ამ თემის ირგვლივ აგრძელებთ საუბარს. ღონისძიებები, რომლებიც დაგეგმილი ამ დღესთან დაკავშირებით, აი ამ ღონისძიებებში აქტიურად არის ჩართული შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი ქვედანაყოფი, გულისხმობ 112 და ახლა ლანა ბლიაძე, ჩვენი კორესპონდენტი, თავის სტუმართან ერთად მოგვიყვება საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრსა და მის გამოწვევებზე პანდემიის პირობებში. ლანას მივესალმებით ახალი დღის სტუდიიდან. დილან შვიდობისა, მეგობრებო, მოგესალმებით. თქვენთან ჩართვაც დავიწყე და 5 წუთში გენერალური რეპეტიციაც დაიწყება. როგორც მივხვდით, მე შინაგან საქმეთა სამინისტროს ადმინისტრაციული კორპუსიდან გერთობით პირდაპირ ეთერში ზუსტად 2 საათში აქ დაიწყება ის ღონისძიება, რომელზეც რა თქმა უნდა ვისაუბრებთ ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში, თუმცა მანამდე გეტყვით, რომ სწორედ ამ ტერიტორიაზე თითოეული ქვედანაყოფი წარდგება, ასე ვთქვათ, საზოგადოების წინაშე და მათ შორის ერთ-ერთი ქვედანაყოფი გახლავთ შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებრივი უსაფრთხოების ცენტრი 112, რომელიც ყველასთვის ძალიან კარგად ცნობილია და ასევე კარგად ცნობილია მისი დირექტორი, განსაკუთრებულად ჩვენი მაყურებლისთვის. მე მინდა ბატონი გიორგი არსოშვილი წარმოგიდგინოთ, რომელიც დილიდან ჩემთან ერთად და მოგესალმებით ბატონო გიორგი და პირველ რიგში მე მინდა მოგილოცოთ თქვენ დღევანდელი დღე, იმიტომ რომ რამდენადაც ის პოლკოვნიკის წოდება გაქვთ და თან კიდევ დაჯილდოებაც უნდა მოგილოცოთ, რომელიც სულ ცოტა ხანში იქნება. ძალიან დიდი მადლობა, მოგესალმებით, მივესალმებით ელემაყურებელს. ნამდვილად დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის შინაგან საქმეთა სამინისტროს თვის, ვინაიდან დღევანდელ დღეს აღინიშნება პროფესიული დღე პოლიციელის. მე წლებია ვმუშაობ ამ სისტემაში და კარგად ვიცი, რაოდენ დიდი დატვირთვა აქვს დღევანდელ დღეს, რაოდენ დიდი სტიმულია თითეული პოლიციელისათვის და რა თქმა უნდა უერთდები მილოცვას, ულოცავ ყველა პოლიციელს დღევანდელ დღეს, უსურვებ ყველას წარმატებას, რა თქმა უნდა, ქვეყნის საკეთილ დღეოდ. და ჩვენ ყოველთვის ვიქნებით მოწოდების სიმაღლეზე, რათა შევასრულოთ ჩვენი ფუნქცია მოვალეობების ზედმიწევნით და ვემსახუროთ საქართველოს მოქალაქეებს. ბატონო გიორგი, ეს პანდემიის პერიოდი განსაკუთრებულად იყო თქვენთვის რთული, თქვენი თანამშრომლებისთვის. მე ვიცი, რომ ფუნქციებიც გაგეზარდა, თანამშრომლებიც დაგემატათ. როგორ ართმევთ, ასე ვთქვათ, თავს აი ამ ყველაფერს? გეთანხმებით, განვლილი პერიოდი ნამდვილად რთული იყო საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრისათვის, ვინაიდან პანდემიამ ფაქტიურად შეცვალა ჩვენი სამუშაო დღის წესრიგი. იქიდან გამომდინარე, რომ ყველა მოქალაქეს, ვისაც დაუდასტურდებოდა COVID ინფექცია, მას შეეძლო ჩვენთან დარეკვა. ჩვენ ჯანდაცვის მინისტრის მიერ დამტკიცებული კითხვის მეშვეობით ვახდენდით, ასე ვთქვათ, ფილტრაციას. ნაწილი მოქალაქეების გადამისამართლებოდა ოჯახის ექიმთან, ნაწილი მოქალაქეების გადამისამართლებოდა, რა თქმა უნდა, სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურებთან. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ჩვენ შევძელით, რომ პანდემიის პერიოდში გვემართა დაახლოებით 9 მილიონი ზარი, რისთვისაც ყველა თანამშრომელს, 112-ის ყველა თანამშრომელს მე მინდა გადაუხადო ძალიან დიდი მადლობა და ნამდვილად მათი მუშაობა და მათი დატვირთვა არის ქვეყნისათვის და რა თქმა უნდა სამინისტროსათვის ძალიან მნიშვნელოვანი. საშუალოდ მე რამდენადაც ვიცი, დღეში 12000 ზარზე უწევთ მათ პასუხის გაცემას. ალბათ, რა თქმა უნდა, საინტერესო ამბავია ის, რომ თქვენ ახსენეთ 9 მილიონი ზარი და აქედან, როგორც ვიცი, 35% არის არამიზნობრივი ზარი. თუ შეიძლება კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს მაყურებლებს, რომ მიზნობრივად გამოვიყენოთ მხოლოდ და მხოლოდ ეს ნომერი. აუცილებლად მე ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ 112-ისათვის ერთ-ერთი უმთავრესი გამოწვევა, რა თქმა უნდა, არის არამიზნობრივი ზარები და მიუხედავად იმ ძიმე სამუშაო გრაფიკისა, რომელშიც ჩვენ გვიწევს მუშაობა, სამწუხაროდ ხშირია არამიზნობრივი ზარები, რისთვისაც მე ვთხოვ ყველა მოქალაქეს, რომ გამოვიჩინოთ მაქსიმალურად მაღალი სამოქალაქო თვითშეგნება და მხოლოდ მიზნობრივად გამოვიყენოთ გადაუდებელი დახმარების ხელიხაზი 112, რათა არ მოუვაცდინოთ სატელეკომუნიკაციო არხები და ყველა მოქალაქემ დროულად მიიღოს შესაბამისი დახმარება. კი ბატონო, დაგვრჩა სულ რამდენიმე წამი და აუცილებლად დღევანდელ ღონისძიებაზე მინდა ვიკითხო. რა თქმა უნდა, 112-ის თანამშრომლები იქნებიან წარმოდგენილი და დაჯილდოებაც გამართება. მე კი ვახსენე, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიწყურო, ბატონ გიორგისაც დააჯილდოებენ. ძალიან დიდი მადლობა სამინისტროს ხელმძღვანელობას, ბატონ მინისტრს. ნამდვილად მოულოდნელი იყო დღევანდელი ჯილდო. მე ვულოცავ ყველა იმ პოლიციელს, ვინც დღეს დაჯილდოვდება. დღეს გამართება სამწყობრო მარში, გამართება ფიცის მიღების ცერემონიალი და რა თქმა უნდა,
დღევანდელი ღონისძიება არ იქნება ისეთი მასშტაბური და პომპეზური, როგორც ჩვენ წინა წლებში ქონდა ხოლმე. რა თქმა უნდა, კოვიდ რეგულაციები იქნება მაქსიმალურად დაცული და რა თქმა უნდა, დღევანდელი დღე მინდა რომ კიდევ ერთხელ ყველა პოლიციელს მივულოცო და ბევრი წარმატება უსურვო. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ ასევე წარმატებას გისურვოთ. ბატონი გიორგი არსოშვილი გახლდათ ახალი დღის დილის ჩართვის რესპონდენტი.